ერთი მეოთხედი ქუსლის ზომა უნდა ატაროს და განსაკუთრებით ბრტყელტერფიანებით დაავადებულმა ადამიანებმა. Ეს შეძენილი ბრტყელტერფიანობა, ეს იგი ვიწრო ფეხსაცმელი ხანგრძლივი დგომა, ამას ხელს უწყობს ამის ჩამოყალიბებას. ყველა შემთხვევაში არ ხდება მართალია, მაგრამ ძალიან უნდა მოერიდოს ადამიანი ამას. Ეხლა მინდა ვისაუბრო კიდევ ერთ-ერთ პათოლოგიაზე, ძვალსახსართა სისტემის პათოლოგიაზე. ეს არის კისერბრუტოპა. ეს დაავადება შეიძლება იყოს როგორც შეძენილი, ასევე თანდაყოლილი. თანდაყოლილი რით არის გამოწვეული? შეიძლება იყოს სისხლძარღვების, კუნთების, ძვლების არასწორი მდებარეობით. Უმეტეს შემთხვევაში არის მკერდლავის ძვლისებური კუნთის დაზიანების შედეგი. მკერდლავის ძვლისებური კუნთი არის ადამიანს, აქვს ადამიანს კისრის ორივე მხარეს. ჩვენი ოპერატორი გაჩვენებს თქვენ ახლა ბავშვებში კისერბრუდობის სურათებს. აი, როდესაც დაიბადება ბავშვი, შეიძლება ცალ მხარეს ჰქონდეს მას გამაგრებული ადგილი, უფრო დიდი ადგილი გამაგრებული. ეს გვაფიქრებინებს მკერდლავის ძვლიზიანებაზე, რომელსაც თუ არ უმკურნალებთ დროულად, უკვე დაბადებიდან მესამე კვირაზე მოკლდება კუნთი და იწვევს თავის ცალ მხარეს გადახრას. Შეიძლება კისერბუდობა იყოს უმეტესად ცალ მხრივია, მაგრამ მომხრივიც შეიძლება იყოს. Ესე იგი, ამ კისერბუდობის მიზეზი რა არის? დაბადების დროს, მშობიარობის დროს სისხლჩაქცევა ხდება მკერდლავის ძვლისებურ კუნთში. Შემდგომ თუ ეს ბავშვი, ესე იგი, თვითნებურად მიუშვიდა არ უმკურნალეთ, იქ შემაერთებელი ქსოვილი ჩამოყალიბდება, მეორე სურათსაც გვაჩვენებს, კუნთი დამოკლდება. Ესე იგი, რა ხდება კისერბრუდობის დროს? იმ ხარეს კუნთი შეკუმშულია და დაავადებულ მხარეს არის თავი გადახრილი, ხოლო მეორე მხარეს არის მოტრიალებული სახე. Ამ დაავადებას თუ არ უმკურნალებ დროულად, შემდგომ პლასტიკური ოპერაცია ხდება საჭირო. დროული მკურნალობა კი რას გულისხმობს? მკურნალობის დაწყება აღმოჩენისთანავე, შენიშვნისთანავე, მკურნალობა გულისხმობს სამკურნალო მასაჟს, სამკურნალო ფიზკულტურას და ფიზიოთერაპიული პროცედურები კი მდგომარეობს ელექტროფორეში კალიოდატით, რადგან დავეხმაროთ, იქ გაწოვის პროცესი მოხდეს, ჰემატომა რომ ჩამოყალიბდა მშობიარობის დროს. Და დროული მკურნალობის შედეგად თვალნათლივ ხდება კისრის გასწორება. ასევე ზოგჯერ საჭირო ხდება სპეციალური საყელოს ტარება. თუ ოპერაცია დასჭირდა ბავშვს, ოპერაციის შემდეგაც უნდა ატაროს სპეციალური საყელო და სამკურნალო მასაჟს, ფიზკულტურას და პროცედურებს ოპერაციის შემდგომაც ვერ აცდება ბავშვი. აი, მაღურები თქვა, რომ დასვა რამდენად ის არის ჩანთას რო ატარებენ ძიმებს. ეხლა მინდა გადავიდე სწორედ ისე დაავადებაზე, როგორიც არის სკოლიოზი, რომელიც არის ძალიან გავრცელებული დაავადება. ძალიან გავრცელებული დაავადება. ოპერატორი გვაჩვენებს ჩვენ ამ სურათებს. ეს არის ადამიანთა 80%-ში სკოლიოზი, 80%-ში. ხშირ შემთხვევაში ამ დაავადების წარმოშობის მიზეზები ვერ დგინდება, მაგრამ არის ძალიან ბევრი მიზეზი, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს. არის როგორც თანდაყოლილი ეს დაავადება, არის ასევე დენილი. Სკოლიოზის შემთხვევაში რა სიმპტომებით ვლინდება, როგორ უნდა მიხვდეს მშობელი, რომ მის ბავშვს აქვს სკოლიოზი? Მე გირჩევთ ახლავე გახადოთ თქვენ ბავშვებს ტანზე და დააკვირდეთ, ხომ არ აქვს რომელიმე მხარი ბავშვს უფრო დაბლა მეორესთან შედარებით. Ხომ არ აქვს გულმკერდი წინ, ასიმეტრია გულმკერდის? დააკვირდით ზურგიდან ბავშვებს. ხომ არ აქვთ, კვლავ გაჩვენეთ სურათი, თუ შეიძლება ის რამოდენიმე სურათი სკოლიოზი. აი, ხომ არ აქვს უკანა მხრიდან ასეთი ასიმეტრია ბეჭების? თეძოს დგომას აქვს აგრეთ მნიშვნელობა, როგორ დგას თეძო ბავშვები. დააყენეთ ბავშვის სწორ მდგომარეობაში, ჩამოაშვებინეთ ხელები და შეხედეთ სხეულსა და ხელებს შორის, მარჯვენა და მარცხენა მხარეს, ეს მანძილში ხომ არ არის სხვაობა. ასეთი აღმოჩენის შემთხვევაში სავარაუდოა, რომ თქვენ ბავშვს აქვს ხერხემლის გამრუდება. ხერხემლის გამრუდება ამას გააკეთებთ, რა თქმა უნდა, ისეთ უკვე მოზარდ ბავშვში, უკვე 2 წლიდან 3 წლიდან, როდესაც ბავშვი დადის ფეხზე და დგომა შეუძლია. Და როდესაც შეამჩნევთ ზემოთ აღნიშნულ ნიშანს, უნდა მიმართოთ მაშინვე სპეციალისტს. ვინაიდან სკოლიოზი ჯერ თავიდან არის დაბალი ხარისხი, შემდგომ თვითნებურად მიუშვებთ მას, გაღრმავდება და გადაიზრდება უფრო მაღალ ხარისხში, რომელმაც ბავშვი შეიძლება მიიყვანოს ისეთ კოსმეტიკურ დეფექტამდე, როგორიც არის კუზის ჩამოყალიბება. დიაგნოზი, როდესაც შესაძლებელია
ბავშვს კონდეს ხერხე კონდეს და ტანდეგობის დარღვევა კონდეს. ეს უნდა განმასხვაოთ ორიცნება ერთმანეთისაგან. Რაკიტი იწვევს კუნთოვანი სისტემის დაზიანებას და შესაძლებელია ამან გამოიწვიოს ტანდეგობის დარღვევა, მაგრამ ხერხემალი არ იყოს გამრუდებული. ამიტომ დიაგნოზის დაადასტურება ხდება რენტგენოლოგიური კვლევით. Რენტგენოლოგიური კვლევა ადგენს ხერხემლის სკოლიოზის 4 ხარის. სკოლიოზი მასშტაბი არის ხერხემლის გადახრა. Სკოლიოზის 4 ხარისხია. ხარისხები არის განპირობებული გრადუსით, თუ რამდენი გრადუსით არის. Ეხლა რაც უფრო მეტი გრადუსით არის ხერხემალი გადახრილი, მით უფრო მაღალია ხერხემლის გამრუდება. მეოთხე ხარისხის შემთხვევაში უკვე ეს არ ექვემდებარება კონსერვატიულ მკურნალობას, საჭირო ხდება ოპერაციული მკურნალობა. უკვე კუზი აქვს ჩამოყალიბებული ბავშვს. Საწყის ეტაპზე კი სკოლიოზის სკოლიოზი მკურნალობას კარგად ექვემდებარება და ბავშვ შემდგომ გართულებებს აცილებს თავიდან. Ეხლა რაში მდგომარეობს მკურნალობა და რა შეიძლება რამ შეიძლება გამოიწვიოს სკოლიოზი. სკოლიოზი შეიძლება გამოიწვიოს ბავშვის არასწორმა ჯდომამ. Ამიტომ ასაკის შესაფერისი მაგიდა უნდა ქონდეს ყველა ბავშვს. Разец бавши садилобс ан мецадинеобс бавш унда кондес фехები 4-ით მოხრილი მეცადინეობის დროს არ უნდა იყოს ის მოხრილ მდგომარეობაში აგრეთვე შეიძლება გამოიწვიოს სკოლიოზის განვითარება სიმძიმის ცალი ხელით დარებამ თუ ბავშ მაგალითად ჩანთა დააქვს სკოლაში მძიმე ჩანთა ამიტომ ბავშმა უნდა ატაროს ზურგჩანთა და ზურგჩანთაც არ უნდა იყოს მძიმე ამიტომ ყველა მშობელმა უნდა გააკონტროლოს ბავშს და ჩადოს იმ ჩანთაში წიგნების საჭირო რაოდენობა. ზედმეტი არ უნდა ატაროს, იმიტომ რომ ეს დააზიანებს ბავშვის ხერხემალს. ალბათ თუ რაიმე ტკივილის გამო ბავშვს აქვს იძულებითი მდგომარეობა, ხანგძლივად, ამან შეიძლება გამოიწვიოს ხერხემლის გამრუდება. ხერხემლის გამრუდება შეიძლება გამოიწვიოს ყველა იმ დაავადებამ, რომელზეც მე უკვე ვისაუბრე. Თუ ეს დაავადებები არ იქნება დროულად ნამკურნალები და ბავში დაიწყებს არასწორ სიარულს, აი მაგალითად ამოვარდნილობის შემთხვევაში თუ ის ნამკურნალები არ არის, ბავში კოჭლობს სამხრივის დროს, ცალი ფეხით კოჭლობს ორმხრივის შემთხვევაში, გადის ბავში. ასეთ შემთხვევაში, ან კისერბუდობის შემთხვევაში თუ ბავში არ არის ნამკურნალები, ყველა შემთხვევაში ხერხემალი შესაძლოა გამრუდდეს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხერხემლის სისწორეს. ეს არის როგორც სასწორი სხეული და თუ ცალ მხარეს, ესე იგი გადახრილი იქნება, იქ შინაგან ორგანოებზე ზეწოლა ხდება და ამან მთელი რიგი დაავადებები შეიძლება გამოიწვიოს. შეიძლება გამოიწვიოს გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებები. Და რაც შეიძლება ხერხემალში შეიძლება გამოიწვიოს დისკოპათიები, ოსტეოხონდროზი, ხერხემლის თიაქარი, პროტრუზიო, რომელიც თავის ტკივილია უკვე ძალიან ბევრი ადამიანის და უკურთხოლმე ასაკში საიდან გაჩნდა ეს დაავადება. ამას საფუძველი აქვს შეზღუდვა მასთან დაკავშირებით. ხერხემლის ესე იგი განვითარების პროგრესირება, სკოლიოზის პროგრესირება ხდება 16-18 წლის ასაკამდე. და ის სწორედ ამ ასაკამდე უნდა აღმოვაჩინოთ ეს დაავადება. რაც ვაჩენთ და ჩაუტარეთ მკურნალობას, მით უფრო უკეთესი იქნება შედეგი. ხშირია ძალიან ჩვენთან ძალიან ბევრი პაციენტი დადის პრობლემით, მაგრამ ხშირი აგრეთვე ისეთი შემთხვევა, როდესაც უკვე მოყავთ ბავშვი მაგალითად 15-16 წელს ასაკში და აღნიშნავს მშობელი, რომ მას აქამდე არ შეუნიშნავს ეს და არც ექიმს არ უთქვამს მისთვის. არ შეუნიშნავს, იმიტომ რომ არ დაკვირვებია და თუ თქვენ გაითვალისწინებთ ჩემ რჩევას და აკვირდებით იმ ნიშნებს, რაც მე გითხარით სკოლიოზის შესახებ და გავიმეორებ კიდევ ამას ერთხელ, მაშინ თქვენ თავიდან აიცილებთ გაღრმავებას სკოლიოზისას და იმ დაავადებებს, რასაც სკოლიოზი იწვევს. რაში მდგომარეობს ახლა სკოლიოზის მკურნალობა? სკოლიოზის მკურნალობა მდგომარეობს სამკურნალო მასაჟში, სამკურნალო ფიზკულტურა და ფიზიოთერაპიული პროცედურები, რომელსაც ნიშნავს აუცილებლად სპეციალისტი და სპეციალისტის მეთვალყურეობით უნდა ტარდებოდეს. მასაჟი თითქოს არაფერია, ზოგი ამბობს, რომ ამას ჩვენ თვითონ გავაკეთებ სახლში, ან დაყავთ ბინაზე აკეთებ სპეციალისტები. მინდა გითხრათ, რომ ეს ჯამთელი ბავშვისთვის თქვათ შეიძლება, მაგრამ პათოლოგიის შემთხვევაში ძალიან საშიშია. ამან შეიძლება ინვალიდობამდე მიიყვანოს ბავშვი, იმიტომ რომ სამკურნალო მასაჟი რას გულისხმობს? ეს იგი ამ შემთხვევაში ზოგი კუნთი მოდუნებულია, ზოგი კუნთი პირიქით გააქტიურებულია და ამას ექიმი საზღვრავს თვითონ, რომელი კუნთი სტიმულაცია უნდა გავაკეთოთ, რომელი კუნთი უნდა მოვადუნოთ. თუ ეს არასწორად გააკეთეთ და პირიქით გამოიწვიოს პროცესს,
ასევე სამკურნალო ვარჯიში. Ყველა დაავადებისათვის, რომელზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, ყველა დაავადებას აქვს თავისი კომპლექსი ვარჯიშების. Ეს ვარჯიშები უნდა იქნეს სწორად შესრულებული. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორად შესრულებულ ვარჯიშებს და ძალიან კარგი შედეგებიც გვაქვს. Თუ არ იქნა ნამკურნალები დროულად დაავადება, უკვე ის გადავა მეოთხე ხარში, ჩამოყალიბდება კუზი და ამ შემთხვევაში საჭიროა ოპერაციული მკურნალობა. Ეს მინდა გირჩიოთ, რომ ახლავე გახადეთ თქვენ შვილებს ტანზე, დააკვირდით, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორია მხრების დგომა, ბავშვების მხრების დგომა. ძალი მხარი ხომ არ არის მეორესთან შედარებით დაბლა. მკერდის ასიმეტრია ხომ არ აღენიშნება უკან, უკანა მხრიდან ბეჭები ხომ არ არის ძალი უფრო გამოწეული. როგორია თეზოს დგომა, ერთი მეორესთან შედარებით ხომ არ არის უფრო მაღლა. Და თუ შენიშნავთ თქვენ, მაშინვე მიმართეთ სპეციალისტს და ბავშვი მიიყვანეთ აუცილებლად სამკურნალოდ რეაბილიტაციის განყოფილებაში სპეციალისტის მეთვალყურეობის ქვეშ. Და მე მინდა გითხრათ, არ იქნებოდა ორიგო თვითონ მშობლებსაც, თვითონ თავისთავად ჩაეხედათ თვითონაც სარკეში, გაიხადეთ ტანზემოთ და ჩაეხედეთ სარკეში, ხომ არ ამჩნევთ თქვენ თავსაც ასიმეტრიას. Თუ თქვენ რაიმე შეამჩნევთ ამ შემთხვევაში თქვენს მიმართეთ ექიმს და ჩაიტარეთ დროული მკურნალობა, რათა თავიდან აიწოვოთ ტკივილი, რომელიც დროთა განმავლობაში აუცილებლად იქნება. Ანუ ეს იყო ჩვენი ექიმის რჩევა მშობლებს. ჩვენი გადაცემის დრო გამოიწურა, ნელ-ნელა ვუახლოვდით ბოლოს. დიდ მადლობას გიხდით, ქალბატონო მარინა, რომ მოგდანდით ასეთ საჭირო რჩევები რომ მიეცით მშობლებს. ჩვენი გადაცემა მთავრდება, ანუ ამ გადაცემის მერე ჩვენ სტუდიაში სტუმრად გვეყოლება ჩვენი გამგებლის მოადგილი, ასევე უყურეთ ტელევიზიას, არ გადართოთ სხვა არხზე. Და ჩვენ გემშვიდობებით მომავალ გადაცემამდე, ანუ მომავალ პარასკევს კიდევ იქნებით სტუდიაში თქვენთან ერთად. Aziz tamaşaçılarımız, bizim tipi telemesliyatlar verişimiz artık başa çatdı, vaxtımız tamamlandı bugün. Studiyada sizinle mən Aynur idim və qonağımız həkim, fizioterapeut Marina Qaçeşiladze idi. Sizinle yani lazım olan məsləhətləri verdi, hansı ki valideynlərimiz yəqin ki məlumat götürdülər. Xatırladım ki, bu verilişdən sonra da bizim Marneulinin icra başının müavini qonağımız olacaq. Odur ki, kanalı dəyişməyin, bizim kanalımızı izləyin. Və sizinlə gələn həftənin 5-ci gününə qədər sağollaşırıq. Sağ olun, salamat qalın. Დღეს 20 საათზე მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე თქვენ შეკითხვებს უპასუხებს. დარეკეთ ნომერზე 22-15-92-ზე და დასვით თქვენთვის საინტერესო ნებისმიერი შეკითხვა. Bugün akşam saat 8'de Marneulis canlı yayımında Marneulis Municipalitetinin icra başçısının muavini konak olacak.